ცხოვრობ. თილამში დობისა. თუკი არის ცოდეთ აქვე გეტყვით, რომ ეს კერძი გემრიელთან ერთად საკმაოდ სასარგებლოცაა. გირჩევთ მაქსიმალურად გამოვიყენოთ ეს პერიოდი და ხშირად მოვამზადოთ და მივირთვათ ჩაქაფული. საინტერესოა ახლა რა ეტაპზე ელენე ჩიტაშვილი, რომელიც ამ რიტუალური კერძის ძალიან საინტერესო და განსხვავებულ რეცეპტს თავაზობს. თილამში დობისა ელენე. თილამში დობისა. დილავში დობისა საქართველო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დილიდან ვამზადებთ გურმანების უსაყვარლეს კერძს, ჩაქაფულს და აი როგორც უკვე ხედავთ, თითქმის გავედით ფინალში. აქ იწვება სატაცური, ოღონდ ეს ყველაფერი არის რისთვის, თინა? სატაცურს არ უზავთ, რა თქმა უნდა, ჩაქაფულს. სატაცური არის გარნირი ჩაქაფულისთვის, დამატებითი სიმწვანისთვის, დამატებითი ტექსტურისთვის და გემოც ძალიან უხდება. ხო, აი ეს ჩვენი მომზადებული ჩაქაფული კი აი ასე გამოიყურება. ისეთი საოცარი არომატია, რომ ვერ აღწერ სიტყვებით. და თინა, მინდა გკითხო და მივიღო თქვენგან რჩევები, რა შეცდომები არ უნდა დავუშვათ, როდესაც ვამზადებთ ამ კერძს. არ უნდა მოუხარშოთ ჩაქაფული დიდხანს, მხოლოდ ის დრო, რაც ხორცის მოსამზადებლად არის საჭირო, რაც უფრო ახალგაზრდა ხორცი, შესაბამისად უფრო ნაკლები დრო ჭირდება, დაახლოებით 40 წუთიდან 1 საათამდე მეტი არ ჭირდება. მეტი ისეთი მნიშვნელოვანი შეცდომა არ არსებობს. ძალიან მარტივი მოსამზადებელი კერძია რეალურად. Я так понимаю, Тина Вашакидзе, რომელთანაც ვიმყოფებით ჩვენ ახლა, გამოირჩევა ორიგინალური რეცეპტებით და ასევე განსაკუთრებული სერვირებით და არც დღევანდელი ჩვენი ჩაქაფული იქნება გამონაკლისი და თინა, ასე ვთქვათ, გააფორმებს ახლა ჩვენს თვალწინ და რა დაგჭირდება ამისთვის, თინა? ცოცხალი ფოთლები, ტარხუნა და პიტნა მაქვს აქ. ძალიან უხდება გემოშიც ლამაზად შემოდის და ვიზუალურადაც ძალიან უხდება და ეს ჩვენი соуსი აზიური, რაც თქვით, ვასაბით, ტკბილი ჩინური ღვინოთი, მწვანილებით. ეს უკვე მომზადებულ ჩაქაფულის მასას გადმოვიტანთ სასურველ ჭურჭელში. გადმოვიტანოთ ცოტა ღრმა ჯამში. ეს საზიარო კერძია, რა თქმა უნდა. პორციულად ჩაქაფულს არ ვასერვირებთ, იმიტომ რომ თელ თავის ხიბლს და ვუკარგავთ. მინდა გამოვიყენო ახლა დრო და შესაძლებლობა და გითხრათ ჩვენო მაყურებლებო, რომ თქვენ შეგიძლიათ გაგვიზიაროთ თქვენი რეცეპტები, როდესაც დაიდება ჩვენს ოფიციალურ Facebook გვერდზე გადაცემის ეს ვიდეო. შეგიძლიათ კომენტარებში მოგწეროთ თქვენი ხრიკები და თქვენი, ასე ვთქვათ, საიდუმლოებები, რომელსაც იყენებთ ხოლმე ჩაქაფულის მომზადებისას და ესე გავუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება. ძალიან კარგი იქნება ნამდვილად. შემდეგ უკვე რას ვაკეთებ? 1 კგ ხორცი არის დაახლოებით 4-5 ადამიანის ულუფა. ეხლა ეს ჩვენი სატაცური, მოწაული სატაცური კარაქში, რომელსაც ძალიან ცოტა დრო ჭირდება. ეს არის ველური ტყის სატაცური. ესეთი განსხვავებული და ორიგინალური კერძი გამოგვდის, როგორც ხედავ, რომელიც მე პირადად ია. მოვასხათ ეს ჩვენი ცოცხალი соуსი. რომელიც კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, რომ შესძენს ამ ტრადიციულ ქართულ კერძს აზიურ გემოებს, ხო? აზიურ ანუ ისედაც კომპლექსურია ჩაქაფული და კიდევ უფრო მეტად კომპლექსური კერძი გავაკეთეთ ახლა ჩვენ და ძალიან საინტერესოა, მართლა მეც მაინტერესებს რა გამოვა. ეს დავამატოთ ცოცხალი მწვანილები. პიტნა, პიტნა ახალი მოკრეფილია და ძალიან არომატულია. და რა თქმა უნდა, ლიმონი. ვაიმე არის, ლიმონი შეიძლება, რა თქმა უნდა. ვაიმე ამ შემთხვევაში. აი ასე გამოიყურება თინა ვაშაკიძის მიერ მომზადებული ჩაქაფული, განსხვავებული, ორიგინალური და დარწმუნებული ვარ ძალიან გემრიელი. მე ახლა სულ ცოტა ხანში გავსინჯავ, ერთი სული მაქვს, ასე რომ მოამზადეთ თქვენც და უღრმესი მადლობა თინა, რომ იყავით დილიდან ჩვენთან ერთად. მე კი გემშვიდობებით ყველას და გისურვებთ ბედნიერ და წარმატებულ უქმეებს. ძალიან დიდი მადლობა ელენე, შენ და შენს. გემრიელიც იყო, მე მგონი. ხო. წავა მე ჩემ შურიას შევჭამ სახლში. მეც. გემშვიდობებით დღეს, წარმატებულ დღეს გისურვებთ, კარგ უქმეებს ორშაბათიდან 8 საათზე ისევ თქვენთან ერთად ვართ. კარგი.